პირველად დაიდგა მე და შენი დაისი. ეს არის ამონარიდი წერილიდან, რომელიც ზაქარია ფალიაშვილმა საყვარელ ადამიანს მიუძღვნა. მათი სიყვარულის ისტორია ამ დრომდე უცნობი იყო ფართო საზოგადოებისთვის. ეს კალბატონი იყო ნაძეშდა ივანეს ასულბუზოღლი, რომელიც იყო ჯერ მისი სტუდენტი, მერე გახდა მისი მუზა და ზაქარია ფალიაშვილმა მას მიუძღვნა თავისი სამი ოპერიდან ორი ოპერა. ძალიან კაია, რომ ღამეც საინტერესოა მუზეუმი და უფრო რაღაც, ასე ვთქვათ, მისტიკური არის ხოლმე ხანდახან რა.